გუგუნავას ქუჩის მაცხოვრებლებმა ტელერადიო კომპანია რიონს მათ საყოფაცხოვრებო პრობლემებზე სასაუბროდ მოგმართეს. ხუთსართულიან კორპუსში ცხოვრობენ, რომლის სახურავიც ავარიულია. შესაბამისად, უამინდობის დროს ოთახებში ისე წვიმს, როგორც გარეთ. ადგილობრივები დახმარებას ითხოვენ. ჭერი არის ფლად გაუხრებული. ყველ მეხუთე სართულზე ნახევარსაკეთ ვინ ცხოვრობს. არც ერთი ოთახი არ არის, რომ შევიდეს კაცი და იცხოვროს. ჭერი აღარა აქვს ხალხს. არის სულ ჩამოსული დაბლა. სინკარი, უმეტეს ძალა სინკარი გადარჩენილი. ყველაფერი ამ წყალმა გააუხრა და გააფუჭა ყველაფერი. რას ითხოვთ? ელემენტარული კრიშის გაკეთებას. თავის დავატახე საერთო ოთახს არავინ არ ითხოვს ოთახის გაკეთებას. კრიშა გააკეთონ, რომ წყალი აღარ ჩამოვიდეს. ძალიან საშემ მდგომარეობაში არის სახურავი, სადაც ჭერის ჩამოვარდება ზიდა ის სინკარი ჩამოვარდება, იმის გაკეთებას ვითხოვთ. ასევე ვითხოვთ გზა გადათხარეს. მე აქ არავინ არაფერი აღარ გააკეთა, ყველაფერი ათხრი ვერაფერი ვერ ჩამოდის და ამას ვითხოვთ, რომ გაგვიკეთონ. ჩვენი სასებით ვერ ვაკეთებთ, რომ ვარ ყველა უმუშევარი. ხება გუბეები, ბავშვები რომიციან, მიდიან სკოლაში, აქ წყლებია რაღაცა და ვერ გადიან. ვიგვიზახებ ტაქსი, ამისახსრებიც არ არის, რომ ტაქსით გავუშვათ ბავშვები, რომ მივიდნენ სკოლამდე. და ვითხოვთ აგვეხმარონ. გუგუნავას ქუჩის მოსახლეობა უგზოობასაც უჩივის. ადგილობრივები ამბობენ, რომ ბინასთან მისასვლელი გზა მოუწესრიგებელია, რაც განსაკუთრებით სკოლის მოსწავლეებისთვის ქმნის პრობლემას. უგზოობა გვიქმნის, ბავშვები დასვრილი მიდიან სკოლაში, ამოსვლილი გუბეები დგება, ხანჩავარდენ, სახში მობრუნდნენ, სკოლები უცდებათ, რომ ვერ გადიან გარეთ ბავშვები. დღეს ეზოში წყალი, კრანთან ვერ მივდივართ, ბუნკერთან ვერ მივდივართ. ვისრებით და ვართ გაოხრებულ მდგომარეობაში. ქუთაისის საბინაო და ინფრასტრუქტურის სამსახურში აცხადებენ, რომ მისასვლელი გზის რეაბილიტაციას ადგილობრივი თვითმმართველობა სრულად აფინანსებს, თუმცა იქამდე კორპუსის ეზოს მოწყობა უნდა მოხდეს, რაც თანადაფინანსების პროექტით ხორციელდება. ვასრულებთ ამ სამუშაოებს და ვასრულებთ სრული 100% მერიის დაფინანსებით, თვითმმართველობის დაფინანსებით, მაგრამ ამ სამუშაოებს ვაკეთებთ იმის შემდგომ, როცა ამხანაგობა მოგმართავს ჯერ ეზოს კეთილმოწყობის პროგრამით, არსებობს ასეთი 90-10 ესთანა დაფინანსების პროგრამა. ვასრულებთ ამ პროგრამას პირველ რიგში, ანუ ბეტონის საფარიდან შეიძლება ქვაფენილით იქნეს მოპირკეთებული, რა წახნაგოვანი ქვაფენილით. აი ამ სამუშაო შესრულების შემდგომ უსრულებთ მისასვლელი გზის პროგრამას, რა თუ ეზო არ აქვს მოწესრიგებული, მაშინ ეფექტი არ აქვს ამ მისასვლელი გზის გაკეთებას, ანუ ისე ზიანდება იმის გამო, რომ თვითონ ეზო არ აქვს კეთილმოწყობილი. ამიტომ ჯერ პირველ რიგში ეზოს ვაწესრიგებინებ და ამის შემდეგ ვასრულებთ მისასვლელი გზის პროგრამას. ჯუმბერს მეუღლე და მცირეწლოვანი შვილი ჰყავს. ოჯახი დღეს გაყოფილია. ცოლშვილი ნათესავებში გახიზნა, რადგანაც წვიმის შედეგად ოთახებში ჩამოსული წყლის გამო მათი ბინა საცხოვრებლად უარგისი გახდა. გავაკეთე საცხოვრებელ ფართად და ცხოვრობდი ტაქს მე ცოლშვილი და რა ეტყობა რა ნაკეთები რო არის და ნახები რო არის გაფუჭებული რო არის და ჩამოგვივიდა წყალი მე სახურავის გაკეთებაზეც ვიწვალეთ რაღაცები იქნებ გავაკეთე რაღაცა თქო და ვერ შევძელთ. წელი გადახურვით არის ეს კორპუსი და ეს ერთი ოთახი რო გაკეთე, ერთ ოთახში ჩამოდიოდეს წყალი და გაკეთდეს, ესე არ ხერხდება, უნდა გაკეთდეს ერთი თავიდან, იმიტომ რომ შეიძლება სახურავი იმ კუთხეში გაფუჭდეს და ამ ოთახში ჩამოვიდეს წყალი. სინკარები არის და მოყვება წყალი. და ჩემ სახურავზე მარტო ვიწვალე რაღაცებს გაკეთება, ჩემი ხარჯებით რო გამეკეთები, მაგრამ ვერ შევძელი, ვერ დავაკავე და ვარ ესე წამოვიდა წყალი. ესე ჩადის სხვა ოთახებში, ჩადის წყალი და მთელ კალიდორში და წინა ოთახებში სამგენშიც და სულ გამიფუჭა და იმასთან მთელი ეს რემონტი რაც ქონდა გაკეთებული, ნაგვისყუჩი გადავყარეს ყველა. ეს გიფსო კარდონები და ისინი სულ და აი პოლი და ისინი აქ აყრია. ხიხედავთ როგორი დამპალი და გაუხრებული და რამდენი წყალი ჩამოდის, როგორ არის ცელოფნები. ბავშვი ბახში დადის 3 წლის არის და ვერ ვახერხებს. აი აქ როგორ უნდა იყოს ამ საერთოდ და ნათესავთან ავარდ დროებით შეგედლებული. რა სიტყვა? დახმარებას რო სახურავი გადაგვიხორონ და დაგვეხმან რაღაც. დაიხურავს და შეუძლოთ აქ ცხოვრება. მერიის საბინაო და ინფრასტრუქტურის სამსახურში პროექტით გათვალისწინებულ პირობებს განმარტავენ, რაც საცხოვრებელი სახლების სახურავის დაფინანსებას ითვალისწინებს. პროგრამა ითვალისწინებს მთლიანად მთელი გადასახური მასალის გადაცემას, მაგრამ ამისათვის მარტივად საჭირო არის, რომ მობინადრეებმა უბრალოდ დამხანაგომამ წარმოადგინოს ხარჯდაღრიცხვა, ძალიან მარტივად შედგენილი ხარჯდაღრიცხვა, რომელშიც ასახული იქნება თვითონ გადასახური მასალის სახეობა და გადასახური მასალის დაზიანების ფართი.
ამას შემდგომ აისახოს ტრანსპორტირების ხარჯი და დამატებითი ღირებულების გადასახადი. ამ სამი კომპონენტისგან შემდგარი ხარჩაღრიცხვით განისაზღვრება გადასახური მასალის ღირებულების, ამ შემთხვევაში ხუთსართულიან სახლთან აქვს საქმე და 30% იქნება ღირებულების გადასახდელი, უბრალოდ დეპოზიტზე დასადები გარკვეული დროით. რასაც ასევე ითვალისწინებს საკრებულოს მიერ დადგენილი წესი, რომელიც შემოღებული იქნა გასული წლიდან და დღემდე ეფექტურად მუშაობს ფოთაშორის. რას ითვალისწინებს ეს წესი, რომ აი ამ დეპოზიტზე დადებული თანხით, ცოტა უხეშად გამომდის ნათქვამი, მაგრამ ვაიძულებთ მობინადრეებს, რომ თავიანთი პრობლემა მოიგვარონ რა. ანუ ადრე როცა გაიცემოდა ხოლმე ესეთი მასალები, უმიზნოდ, უგზო-უკვლოდ ეკარგებოდა, ზოგი სად იყრიდა თავს, ზოგი სად გადახურონ სახურავი, რომლის გადახურვის შემდგომაც მოგმართავენ კვლავ განცხადებით, რომ დაასრულეს მათ ჩვენს მიერ მიცემული მასალი სამუშაოები და გადახურეს, თავიანთი პრობლემა მოიგვარეს, რომლის ინსპექტირების შემდგომაც თანხა 30%, რომელიც დეპოზიტზე იყო გარკვეული დროით დადებული, უბრუნდებათ უკლებლივ. ზამთრის წვიმიანი დღეების პირობებში ადგილობრივები შიშობენ, რომ მათი პრობლემები კიდევ უფრო გამძაფრდება.